Salmobit zürpaso telemagurevlebo dges khutchabatia da traditsiula tetetsia gadatsema gzaçeşmaridevisa. Chven dges vinqopebit istoriul adgilze gorgidzeebis ojakhshi sadats gaixsna pirveli samlotsolo sakhli rustavis istoriashi da soret ak daitsa eklesiuli tskhovrebis sakvani. Dagulset mamagiuli da mert modarimotsat. Natlats sheleba itkvas ro khalak rusavshi ეს არის ქრისტიანობის კერა სამოსოლო სახლი წმინდა გიორგის სახელობის და როგორც ცნობილია ყოველ სამოსოლოს ყოველ ეკლესიას თავისი ისტორია აქვს, თავისი დასაწყისი აქვს, თავისი საფუძველი აქვს და მევიტყოდი რომ მეტნაკლებად დღეს რუსთაველებისთვის ცნობილია ეს აღმოსავლო სახლი და მისი დაარსების ისტორია, მაგრამ დღეს ალბათ მაინც ჩვენ უფრო საფუძვლიანად გავიხსენებთ და აღნიშნავთ იმ ვაზს, რომელიც მიუძღვის იმ ადამიანებს, ვის დაარსა ეს აღმოსავლო წმინდა გიორგის სახელობისა. მამო, მე მახსოვს, რომ სანამ ტაძრები აშენდებოდა ჩვენს ქალაქში, მე და დედა ჩემი დავდიოდით ხოლმე აქ თქვენთან და ვესწრებოდით ხოლმე თქვენს წირვას. და მაშინ ჯერ ცოტა იყო ხალხი და შემდგომი იმდენად გაიზარდა მრევლი, რომ ეზოშიც კი აღარ ეტეოდა. მე მინდა ის აღნიშნო, როდესაც ქალაქ რუსთავში საერთოდ არამსვარ არსებობდა სამოსავე. არამედ ამაზე ლაპარაკიც, ასე ვთქვათ, თითქოს დაუშვებელი იყო. ამაზე საუბარი წარმოუდგენელი იყო, ამაზე ოცნება წარმოუდგენელი იყო, რომ ეკლესია ქვემოდა ქალაქ რუსთავს. და ეს არის 92 წელი. როდესაც ჩვენი ოჯახი უკავშირდება თბილისის სიონის ტაძარს და ესრება ისი უძველესობის წირვა-ლოცვას და ფაქტიურად ჩვენ იქ ვიდგავთ ფეხს ამ სამოსავში, სიონის ტაძარში. და აი სწორედ შეიძლება ითქვას, იმ დღიდან ჩაეყარა საფუძველი ყოველივეს და მერსე მაფსოს მის უწმიდესობას და მამაჩემს. ეს სწორედ იმ თავიდანვე საუბარი ქონიათ რუსთავში სამლოცველო სახლის დაარსების შესახებ და მაფსოს მამაჩემის მონაპოლე. როდესაც უწმიდესმა მამა არჩილი ბედიაშვილი და მამაჩემი გამოგზავნა რუსთავში საქალაქო საბჭოს აღმასკომში ეკლესიის თაობაზე და როდესაც მივიდნენ, ესე იგი ყველაკარი დახურული იყო. ესე ფაქტიურად უარი განუცხადეს მიღებაზე და ეს საკითხი ასე დარჩა ღიად. და აი სწორედ მაშინ მოხდა განსაკუთრებით ფიქრი იმის შესახებ, რომ იქნებ გამოძებნილიყო ასეთი სახლი, სადაც შეიძლებოდა რომ ერთი ოთახი გამოყოფილიყო და იქ მოგვარებულიყო და დაარსებულიყო სამოცავი. და მამაჩემმა შესთავაზა ის უწმინესობას, რომ ის მზად იყო იმისათვის, რომ თავისი საკუთარი სახლი შეეწირა უფლისათვის და იქ დაარსებულიყოს
სამოცელო. მაგრამ ვიდრე ეს ყოველი გადაწყდებოდა, მისმა უწმინდესმა ჩათვალა საჭიროდ, რათა მორწმუნებულიყო ჩვენს სახლში. ეს არის 85 წელი. პატრიარქის მორწმუნება, პეტრე პავლოვის მარხვა და სადაც ჩვენ ვდგავართ ახლა, ეს იყო ჩვენი საცხოვრებელი სახლი. აქ იყო ეგრეთ წოდებული ოთახი, ზალასხმა სახით დარბაზი. და აქ ხედავთ ეგრეთ ხული ეს შემდგომ შესკენელი იქნა მოღებული და ორი ოთახი გაერთიანდა. როცა მოურძანა მისი უწმინდესობა, დაათვალიერა რაკავობა, შეხედა და მოეწონა ეს ადგილი ეს და მაყოფილი წავიდა, ველაპარაკეთ რა თქმა უნდა, დაწვილებით თავის შესახებ და იმ დღიდან ესე იგი ჩაეყარა საფუძველი ქართლის ისტორიული ადგილია ეს ადგილი ღვთისმადლით და ისტორიულია რა თქმა უნდა, როცა პატრიარქი მოგზავდება სახლში, ეს არის ისტორია თავისად და ეს არის სასიამოვნო გასახსენებელი. და მე მახსოვს, როდესაც უწმინდესი გამზადდებოდა, მან კარებთან მითხრა ასეთი სიტყვები, რომ ისე გავაკეთოთ ეს ყოველივე, რომ მე არ გამოჩნდა. თორემ ითვია, მოვიდა ილია და დაიწყო. ესაც ისტორიული სიტყვებია. იმიტომ რომ ახლა ამით ეანიშნა და იმის შესახებ, რომ აი თუ რა როგორი მძიმე დრო იყო, როგორი მძიმე ჟამი იყო. ესე იგი, რომ აქ არ შეიძლებოდა რა იმის გაკეთება, ასე ვთქვათ, აღმოვრებულიყო. ანუ ეს ყველაფერი ხდებოდა ანონიმურად, ფაქტიურად, დაფარულად. და საოცარია, რამდენი წელი გავედა მას შემდეგ და იქ დღეს განცხადდა ეს ყველაფერი. ხო შეიძლებოდა დაუშვათ, რომ უფრო განცხადებული იყო ეს. ეს ხო სამაყო საქმე იყო, მაგრამ მეორე ჟამით ესეთი მძიმე რა განცხადება, რა თქმა უნდა, არ შეიძლებოდა. და რა თქმა უნდა, უფალმა ინება დაუშვა ესე იგი, იმიტომ რომ პატრიარქ მასზე ბრძანა. უფალმა ინება და მოვედი. ესაც მის სიტყვებია. ესაც ისტორიული სიტყვებია. ესე ადგილას მერთმა ინება, ესე უწმინდესი მობრძანა, ესე იგი უფალმა ინება, რომ ეს საქმე ესე იგი ასრულებულიყო და ჩვენ ხედავთ ესე იგი დღევანდელ ფაქტის წინაშე. 85 წელს მისი უწმინდესობა აგზავნის ერთ-ერთ მღვდელმთავარს. რათა ესე იგი ტრაპეზი იკურთხოს. და თანათა შევიდა ზალაში და ამოქმედეს. და საოცარია, რომ მღვდელმთავარი მოგზავნდება, მე და ეს მღვდელმთავარი, ერთ-ერთი ალბათ მისი სახელის განცხადება არ არის, ასე ვთქვათ, საჭირო, საინტერესო და მოგზავნდებით, საშო ლაპარაკობთ ამ შესახებ. და როცა მოვიდა ადგილზე, ესე გადახედა და თქვენ წარმოედინეთ, თავი შეიკავა და არ აკურთხა. ეხლა ესაც ნიშანი იმისა, თუ როგორი მძიმე ჟამი დგას, რომ მღვდელმთავარი პატრიარქი კურთხევას აძლევს, მაგრამ თვითონ თავს იკავებს. როცა ჩვენ დაბრუნდით თბილისში, მღვდელმთავარი წავედა, ასე ვთქვათ, თავის გზაზე და მე ვალდებული ვიყავი პატრიარქთან ავსულიყავი და აქედაც მან გამოგზავნა. ხომ და მე ვუტავნოს ეგ მე, ასე ვთქვათ, სიტყვა და ველოდებავ, ვაკურთხე თუ არა. და შევხვდა პატრიარქი გაგებებული, ველოდებ ესე იგი გასვლას. და მე ძალიან მოგვლად უთხარებას უწმინდეს, რომ კურთხევა არ შედგა. აბი დამთავრდა. არაფერი არ უთხეს პატრიარქს და სულ მალევე აღზავნის მღვდელმთავარს, მიტროპოლიტ კონსტანტინე მელიქიძეს ას გარდასვლის. ახსოვთის კარგად. ძალიან. და საოცარი პიროვნება იყო. ესე იგი, შენ რო გეთქვა მისთვის, აი მე უფრო ჩვენ ახლა იქ მივალთ, დაგხვდება ჯარ ესე იგი და შეგვამიწროვე, სად აღვიშლიან და ასე შემდეგ, ის მაინც ამოვიტოვდა, ასეთი სულისკვეთების ადამიანი იყო. და მისი უწმინდესობის კურთხევა სიხარულით მიიღო, ჩვენ წამოვედით, ესე იგი მან აკურთხა ტრაპეზი. და საოცარია, სამდოლობის სიმცირეა ინდოვესათვის. ტრაპეზი დაკურთხია, მაგრამ მდელს ელოდება. და ამ დროისათვის მე ვსაუბრობ სიონის ტაძარში და პატრიარქის ბერდით ვარ თანამწირებელი წირვა მოწვაზე.
Sami ceri konusu yap sakupeba. Ez zorogatis, trabesi nabultkia, udel sevodeba, da. Oxdayis, rafşem duşu be. Tuvar ustebi, otpozda rafaceliya, desat ube sevgitsar smokmedebas, da. Pirveli, mozguari, biz daha ilk işten sabırsız oluşu. Esaris, Mama Dimitri, çemizma, da şemdom şiaris Mama Romanosi, hopili, tevotili Mama Mikhaili Kasratze. Da, ukesiz tam drogadiz da, me siyovi nagadam yuko ne patriyakma, me tepiz tazeriz cina uzunat. İp sahur. Kargat bu aksosiz periyodi, maşin uamra ve halkı muatula metekiz. Azaz. Da, Ama Georgi ასე ვთქვათ თითქმის ლეგენდარული პიროვნება იყო. Აა, ფანტაზი არ ხომ, რა, ო შემთხვევაში წარმოდებები იყო სული ეს ფის ალობი და ეს იდენა საინტერესო იყო მე თქვი თაზრის გავცნა. ეს თეთრი შეიძლება ითქვა სამშობლოვანი ტაძარი. სიონი და მეტეხი. Მე ვფიქრობდი იმის შესახებ რომ უნდა გადასულიყავე როსტოვში. Და ის Kuatsali. Bu da metum tabi esegi, samutsobosu imitores ase cari martı ola presi o kutis neba me ase pikrov de imitoro. Mama Dimitris da, mama Romanozic, eseni droi bitirmen. Agram, ari kutemu de unda kopilko şem tkomşi. Par es tavat mevi nebi ase. Mi uke deva timise, patriyos çebi cavosto ikide narondo da. Darum tkua cimart yarçma bindu da, imitoro. Şinavrevşi, Ara resatöri. Ak muvatsa oda, şey sabahımızda da sebe var tımda mefe vaktinde gorgasalıyız, sakolu biz dağdaş. İki kat suyu kabı, daha kat suyu kabı. Oraya yokun sakolu bir. Da, arşeyle bu da se, oraya da adres, de o sakolu kopeli yapabı. Bir tur, ak peyori bu sakete bile sakolu da. Abi de megadan suyu da ikna zambo suyu kabı da, sabı da o tesek akdamı da pinaset var. Da, momiciye meyap sakolu yapa, titik bir çıkart seni zaten. Ama o görüyor. Kava atlı ulubi. Da albat ekskursiye zemoyu anen bavşövs. Rukurs pirvev samvotsulu saksi Rustavis istoriyeşi. Ak bir sizuelevs xedavt da tuşizleva ay magalita tam xatis istoriye va interesevs tzminda axi diagonist etalis. Sorez zanevt. Uzueles xati çansa. Anlada sa interesu var o. Şöyle zarmaçını da kayıt ederiz, patriyere bulu, samotselu hakkı ağrıs ettik, asamutre bulu da. Şöyle hıyo da tesariz, bir yol mozarmı, tavar diyakon Stefanis Xati. Ne yapayım, beş savat zelti, oy sahobunis Xati kakva, tuvara gidi, bu söyle. Da, ak sayıda mokuda sayın deresu da. Vesas, mette xistazar şim sahurumdi, iki koçemi suleri şöyle, kalbatoni, hatuarı yiko, Da şeyi sağla hatıra. Da amderi mi hatı da hatı. Eta biz tazır istiyoruz. Asır es hatı hazır istiyoruz. Snobül yer ismi sitsmine yunus hatı. Sakartı uluş yavsı ve bulu ya. Ese şeyi sağla hatıra. Ta iyi kısa. Da gafta profesyonel bir şeyle bayit koz. Da şu da şöyle akıvit oldu. Maksen de barom. İsets abi de sakme rol. Mevde hiç tazarı. Masum da muayi hatı. Eski bir kurduk hep Patriarkis. Ben mi bir dutum desta, daha bir stav bazı stav barı şeydi. Da Patriarki kurduk hep gayi o. Yakla, eski bir seti şey yoktu hep. Bu kali eklesiye sar katas, bari Patriarki da uşa. Da moksa kurduk hep eskize bir gaha getirt. Eskize bir gaha getirt, Patriarki bir utanet. Da Patriarki moiz ona, moksa ekliti hep. Da, no, eski moksa, kurduk hep gadmo ödintez. Seti bat şeçer desek. Esas bu hatarı, tekstazarı. Da sonra tam kalbat onma. Ertirti sahli kurtkevist, duruz. Sahli kurtkevist, nisim evoluz hatvarı gakılat. Da mitra, setira, am hatta bebi bana. İksa olsa bir kurtkevist, da takip olmadı. Da eskatip zandı bu da iyi.
და მითხრა ესე იგი რომ ეს ხატიო მე მიდაროთ ქვე შემოხსირო თქოს ეკლესიასო და ეს ლაპარაკო იყო მეტეხის ტაძარზე და იბან არისოდა მან მე გადმოვდიოდი და მეუთხარი იქნებ ესე გავაკეთოთ რომ თუ შემოწურა საფერად მე ახლა გადავდივარ რუსთავში სამოცელოში და ეს კი სამოცელოსვის მე თუ გაიმეტებ იქ შემოწერეთ ხო და მას გავუხარდა რა თქმა უნდა ბეულა ჩერეს და წინადადება და გადმოვედი გავედა რამდენიმე თვე და ვანქერეთ მოორძალეს და იქ შემოწერეს და არდადეს მართლაც შესანიშნავი ხატია ეს იწმიდია ეს არის პირველი მოწამეა ესე პირველი მოწამე ასე ვთქვათ ეს ეს ამბიციოზს გაიყოს ვაწელი და ეს ხატი ბრძანდება შეგვეცვიოს მისი ძალი და მადლი მე ასევე მინდა ვიცნოთ ერთ-ერთ საინტერესო რა ამ კანკელის შესახებ ეს კანკელი როგორც ვიცით როგორც ყველა ეკლესიაში ახაც ეკლესია კანკელის გარეშე არ არსებობს მაგრამ იმდენად მცირმდგომარეობა იყო შაბი არის ათეისტური რეჟიმისა არ შეიძლება ესე იგი ლაპარაკი ხმამაობა და რაღაც განცხადება და უწმინდეს რა მამაჩემს უთხრა ბატონ ალექსანდრე ისე გავაგეთოთ ეს ამოსობა ეკლესიას არ დაემსგავსოს ანუ ესე კანკელი ნუ იქნება თქვა თავას ესე გამოცვლა თუ იქნება ძალიან სადად იყოს ხალხი მოვიდეს ათლები დაანთოს ილოცოს და ასე შემდეგ ეს უკვე თავისუფლად ნიშნავდა ნიშნავდა იმას რომ ხალხი უკვე მოიქცეოდა წამოვიდოდა ეკლესიის ხვთვის დიდებას ექნებოდა ადგილი და ასე ჩაიყრება საფუძველი ყოველები ამ დიციკეთეს მაგრამ აბაჩემა მიუხედავად ამ ყველაფრისა მან მაინც იტვირთა ეს დიდი ტვირთი და გააკეთა და ასეთ რამ უთხრა უწმინდეს რომ თქვენ უწმინდესობა თუ ესე გინებას დავრთათ მე გავაკეთებ და პასუხისგებელი მე ვიქნები. ანუ ყველაფერი წამსვლელი იყო ესე იგი ნუნდაც დიდი ეს ყოდა სულისკვეთება და ანთებული იყო რომ ეს საკმაოდ ბოლომდე მოეყონა სესრულეში. ყოფილიყო სრულყოფილი სახის წარმოჩენილი და პატრიას აღარ უთქვას არაფერი და ესე იგი ღვთისმსახურებით მან ესე იგი ეს მოახერხა და ჩვენ ხედავთ ესე იგი კანკელიც არის ტრაპეზის გაზ და ფაქტობრივად ეკლესიის სახი აქ თავიდან ბოლომდე. მადლობა უფალს მამა მითუმეტეს ეს იმ პერიოდში როდესაც თქო რამდენადაც მე ვიცი თქვენ ხელმოწერების შეგროვებას კი გაგიჭირდათ რომ სამლოცველო სახლი გახსნილიყო და ბევრმა უკან წაიღო კიდევაც თავისი ხელმოწერა იმდენად დიდი ზეწოლა იყო ამ ღვთის საქმის წინააღმდეგ ესე იგი ამ საქმისთვის რომ ნებართო რომ მოეცათ გახსნილიყო ოფიციალურად ასე ვთქვათ და შემდგარი იყო რაღაც ხელმოსაკიდი ქონოდა ვთქვათ თავრობას რომ რისაფოზოზე გაიხსნა სამლოცველო ამიტომ იყო ასეთი კანონი, რომ 20 სუმცერე და მაქსიმ 25 კაცი, ესე იგი ხელს მოაწერდა, თხოვნა იქნებოდა ეს განცხადებოდა რაც იყო და თქვენ წარმოიდგინეთ ესე 25 კაცის მოძებნა, 20 კაცის მოძებნა, ესე იგი თითქოს შეუძლებელი გახდა. ამას დაჭირდა რამდენიმე წელი, წელი თუ 2 წელი ესე იგი დაჭირდა იმ ყოველებს, რომ мама ჩემი და ჩემი დადიოდნენ სამთარი იყო ზაფხული იყო და უბანში და მივიდოდნენ ესე უხსნიდნენ ესე რისის უნდა და ეს ხელმოწერა რას ნიშნავდა და რა თქმა უნდა ბევრს გაუხარდა რწმენა იყო ხალხში მაგრამ არ იყო ეს განცხადებულად და როცა ესე იგი შეიტყვეს რომ ჩვენ თუ ხელს მოვაწერეთ და გაიხსნება ეკლესია იქნება სამოცულა ამას რაჯობია და მოაწერეს მაგრამ მოხდა რა თქმა უნდა ესე იგი რომ მოვიდა სახლში მისი შვილი მოვიდა თანამდებობის პირი იყო თქვა პარტიული იყო და ესე მოახსენა შობელმა სიხარულით ესა და რაღაცა გეთება ჩვენ ხელი მოაწერეთ ესე იგი მათ უთხრეს რომ ესე არ გამოვიდა ამიტომ ჩვენ უნდა ესე იგი ეს თავი შევიკავო და ხალხი მოვიდა ესე ვინც ხელი მოაწერა და ითხოვს იდან ამუშილა იმიტომ რომ ამის ფონზე ესე იგი შვილს საფრთხე დაემოკრებოდა და რა თქმა უნდა მაგრამ აი ეს ასე ვთქვათ მაინც მოგვარდა დროში გაიწელა მაგრამ მოგვარდა და შეგროვდა და შემდგომში უკვე რა თქმა უნდა ხელმოსაგებია სწრაფად მამო ეს ხელმოწერები ამ უბნის ხალხის ძირითადად უნდა ყოფილიყო აი სხვა არა არა მნიშვნელობა მთელი ქალაქის მასშტაბით რა თქმა უნდა მაგრამ ესე იგი აქ ლაპარაკი იყო აქ დობის ფაქტორიც იყო ესე იგი რომ ქალაქში ეხო თქვა თი გვინიცოდა ეს ოჯახი ხო და ახლა თქვენს უბანი იყო და ხა თქვენ წარმოვიდეთ 25 კაცი ნუ თუ შეუძლებელი იქნებოდა უბანში და რა თქმა უნდა წასულიყავი სხვაგან მოსა აქ შეიძლება და გამიგეთ ამ მოტივით რა თქმა უნდა
Akuda mahir kabul ediyor sola peri magna. Ayse mahir de magna sada atkat abi anemet. Mesi otu bu ders oba ak kırzande boda otuksiz. Evet magaksene tabiden. Otmaz akut izeli mavzane ba mesi bir el mavzane ba. Ayo şemdugam bir de mavzane ba. Anda ay bolos mavida Rusaşı mavzane atkayan magaksene ba. Ese sapuli yok. Ben oturdum, maşın zanda bıdı, şey mavi dedi. Aslında o davulsa ki devre tıkalı. Tam samutsuz, tam arsa belli, davul samrevli. Pirelli Mosul'a, tam oturdu Mosul'a, radikal olarak kanspavdı bezit. Maşın nesi o Mosul'a, aslında kuat az stumroba yok da, nesi o aslında imartule bakonda, ama isadım oldu verdi, rayık ne bıdı kuat. Kaldasık. Ama mesela gramda ne atesim olarak da bu da mesela da kuz ne ba rasmı öğretmen de. Da bir öyle bosla da ayıp olsaydı. Patriyak mevurdan da ba da kasi şu mu ağrıç sık. Banka ne çer de ba. Uçum ne sigar mı esma kanya da. Kasi şu liyara kuşa şaçana mesela gide. Roms kopuyla ko patriya sesi maaş ne arsın oldu. Sayet tut artırtı adam yani. Sıkıya çarmak ne sayet artırtı adam yani. Sayet ki ağrı kovmaş. Da ayıs asıl izdiroz. Çağda banka nasıydı? Yani kablo tonik amoydu, seyki mezarbeliydi, mihede de reagere bats noliye basetti. Ver mi yoktu seyki? Bata reagere bats beni ko. Arsın oldu. Arsın da yatık ama da seyde duruyor ko da. Ve maksus meure Mosul'a maksus o diye ak mrevli yaris sausya da arete bade zoshid gazla. Çamosul yaris kongasloba se maksus da. Uçmu da sütkoğum. Uçilu işim de kak mavurcanı bolu oda. Etkiniz bir dağırsı bolu. Salmı sütkoğum etkik. Boyun akı oda. Mevli dağı sütkoğum. Da bana tam kuba agana çada da. Ve mama için sütkari. Ve ama için de. Ama şey emzade mi? Şehat kubine zahre bir dağı. Ki patrik mavurcan deba. Metkim revuz tabi mavuklar oda. Aks vakalıkı. Ve adıklı birim revuli. Da ase ve Ubun ismi sahili oba. Patrik mavurcan deba oda. Sağ ol sahibi bat kumada. Kaka tağın içine tıkırsa. Gipir öyle bir mağusla mesi de. Meore dağar gönüle bit. Mesan bir de meot mavurcan deba. Bu ne bir yuva sahibi tıkırsa. Sadat batırı yer ki. Ek mrevli yedi. Sağ ol oba. Öyle hem de gari. Bu oğlu mağusla. Sözü modu yedi. Ugur sese gibi. Midi çoğla eklesi yaş. O sayık. Funksiyonları eklesi yaş. Kepiz gano oğlu başı. Patriarki midis organ, sitpa miyeli de kutkavas. Kayırız, reuze, davulsağız da. Ben sonra böyle kuratkım o da. Bir öyle bolu Mosul'a, magram. Ola şent kuvaş ki, kovali Mosul'a, misi Mosul'a, ensariz, dediz kavlu da. Kuvalas, sitpa miyeli de, avşer tuvaş ki. Tu bir öyle Mosul'a zey, ben o, yoruma vera peri verga igo da. Kuvayes, şey gelene, bolu Mosul'a zey, kovuz, vahal fiyo. Tukuyen soruz, zanem turu. Sağba sağba tez haris. Saviş bir yeri eklesiye, Romeriz gayısı, Ruslar şimdi. Didi Badri, Vayurina, Ruslar da akıdan da iso kalıcı. Ağursine bak, ona bak. Vesmoda olsun, sıkıyı yoksa. Şöyle Ruslar. Mesamet yumar, mesamet akıllı. Hava farklı. Esari samutselo sertelti nazili. Ama ez odeba sadiyakune. De ez oda mogyanı bit. Kamoğa bit. Şevirdet samutsuz, da tuğ oriyot ahe, da basamidiyo da zirva gotsva, tak onsa kure personali, stik halos tabi arete vone, da amiton çöne sigez mesam yot ahiz, kamu kavit, ya sari sadi vyakne. Bakra, ben mi de upro sainteresur am getrat, am otaktan da gavşire gete. Çöğe namaz suzu odevdit, batara otaks. Metro qola otaqi dedi qoşadara bet am otaqda. Des qola otaq. Asa otaqda dedi çün. Da aktyori sazine belə qoyadırız. Ak mezmezinə tebna məşğul es mori go vetu bolt. Misol de sutsa da. Biz qanı xo qoşdu da esə.
ესეთი ეს ოთახია, ხო, ერთი თუ და. როცა ჩვენ შევუდექით უკვე ეკლესიურ ცხოვრებას, გავხდეთ ციონის ტაძრის მრევლი და მოიქეცით უფლისა და პატრიარქის სწავლობით, ამ ოთახში ჩვენ შევქმნით სალოცავი. ეს უკვე ჩვენი სალოცავი ყოველთა პირველი. და საინტერესო არის იმით, რომ ერთი ხატი ჰქონდა, წმინდა გიორგის ხატი, მამა გაბრიელისფერი ნაჩუქარი. ის ხატი დაორძანეთ კუთხეში, იმ ხატს მიემატებდნენ შემდგომში მეორე, მესამე, მეასე და ასე შემდეგ. ესე გამრავლდა, იმდენი იყო, გარშემო აღარ ეტრებოდა ხატები. და მახსოვს, შევიხილეთ მაღლა ჯვარიც გავაკეთე ჩერზე, ადგილი არ იყო. და თვითონ ხატს წარწერები გავაკეთე, ტროფები გავაკეთე, შევიხილეთ ამოსადე, შეგარდებით ვერსალი და ასე მოსულობდი და ოდესაც მისი უწმინდესმა მოგბრძანდა და დაათვალე ეს ოთახი, აქაც შემოვიყვანეთ. რომ ნახა ეს კუთხე ასე გამშვენებელი და სავსე ხატებით, ასეთი რამ თქვა, აი ეს მორწმუნე ოჯახია, აი ჩანს მორწმუნე ოჯახია. და ესე კმაყოფილები წარმოსკვა ეს რაღაცა და ეს წარწერები სხვა წაიკითხეთ პრობლემის, ამას განსაკუთრებით გავსო ხაზე, ესე იგი რომ ეს მნიშვნელოვანი იყო და მოეწონა ესე იგი და შეგვიქო ასე თქვათ ეს ოთახი საუსავ შემიქო. Da, ansa kontrolü yok ki ayamı turas, ayamı tıkıtı boda çünkü neyse damak debole ba, am sarımlı başta o potay marte başı. İşte de hatta biz de pişti diyor, ay bato mal kasa aksos iş periyodi, kambodi o da sayıklısı kalendarı aksos. Da şautetri, işte de hatta bir o surate susu da dazogede, ekspidane biz hatta bir o. შავთეთრი სურათები და ჩვენ იქიდან ვიღებდით რა არ იყო ხატები, იმას ამოხევდით, ჩარჩოში მოათავსებდით და ესე ქნა გაწყობილი. აი როგორც ეს ხო მაგალითად? აი ღვთისმშობლის. აი როგორც ეს ღვთისმშობლის ხატი. ამას ბატარა ზომის იყო, ჩარჩოების ვიზიადით, მოათავსებდით და ესეც იყო, რომ ეგ მოცულნელი უფალს დაუთვესო და მე ვთქვი თქვენ უცნობსა მესამეც გამოყავეთ მეთქე და ასევე ამაზე გამოყურადღება და აი გზანდები მაცხოვრის ხატი თქვენ ხედავთ ეს არის პატრიარქის ნაჩუქარი როდესაც იხსნებოდა სამლოცველო პატრიარქმა რამდენიმე ხატი შემოსერა სამლოცველოს ერთ-ერთი ეს ხატი გზანდება ასევე შემოწირა ზარები ის მოსულდოსა ორი ზარი შემოწირა პატარა ზომის ეს სასიონიდან სამლოცველი ესე იგი პირველ მეორე ჩამოსვლაზე სადღაც მეორე ჩამოსვლაზე ხო უკვე სამლოცველო არა ეს იყო თავიდან ვეცი სანაპატე გურძანდებოდა უკვე როდესაც ამოქმედა ტაძარი დაიწყო მოქმედება აი პატრიარქი წერას ხატებს აქ არის მაცხოვრის ხატი ღვთისმშობლის ხატი ზემოთ და ეს ორი ხატი ასევე შემოწირულია მისი უწმინდესობის მიერ ეს ორი ხატები გახლავთ პირველი მგალობლები ვინ ხოთ მამა აქ? თქვენ წარმოედგინეთ ჩვენ მგალობლები ეს რა თქმა უნდა იმ დროისათვის ადვილი მოსაზრებელი არ იყო და ესე არ იყო გავრცელებული ყველგან. ლატაზერში თამათ არ იყო ეს არი გალობებოდა და დეფიციტი იყო შეიძლება ეთქოს მგალობლებისა და ჩვენთან აქ აგრეთ წოდებული სიონური საგალობლები იყო და ჩემი ძალისხმებით ასე ვთქვა შევასწავლე ჩვენს მრევლს უშუალოდ და მათ შორის დედაჩემი იყო პირველი გალობელი დედაჩემი გალობდა საერთოდ დედაჩემი კარგად უკრავდა გიტარაზე სიმღერა გალობა ეს მე შემდგომში და ასე რომ ეს ძალიან ხელოვანი ქალი იყო ამ კუთხით და დიდი შესანიშნავი სმენა ჰქონდა და შესანიშნავი ტყეროდა და ამიტომ ესე იგი ჩვენ ასე ვთქვათ შევქმნით ადგილობრივი გუნდი და გალობდა ასე მამა დიმიტრის ქალიშვილი გალობდა ჩემი დიაშვილი გალობდა
ადგილობრივი ორევლია ბატონის პირიდონი ასეთი ის გავლობდა კალბატონები შემდგომში ესე იგი ყველა მე მონაწილეობა და ჩამოყალიბდა გუნდი ფაქტიურად და აი ყავდა ჩვენი ადგილობრივი გავლობლები რაც მაშინ იშვიათი იყო ნამდვილად რაც მაშინ იშვიათი იყო აქ მე მინდა აღნიშნო პატრიარქმა კურთხევა მომცა რომ ხუჩევათობეთ გადაგვიხადა წმინდა გიორგის პარაკლისი და ესე იგი აი 9 წლის განმავლობაში სანამ აქ ვიყავი, ესე იგი ყოველთვის აღვასრულებდით ხუჩაბათობით საღამოს 5 საათზე თუ 6-ზე იყო არ მახსოვს წმინდა გიორგის პარაკლისი და შემდგომში მე ჩემით ასევე დავურთე 4 შაბათობით ღვთისმშობლის დაუჯდნებელი იმავე დროზე და ასე რომ 4 შაბათზე ხუჩაბათს პარაკლისები დაუჯდნებელი აღვასრულებოდა. ალბათ საინტერესოა აი მახსენდება იმასაც გეტყვით რომ დღეს პატრიარქის კურთხევა საქართველოს მასშტაბით ხდება ესე იგი შობის თილას შობა დღეს ალილოზე შემოვლა და ალილო ესე იგი ეს ვაშინ ხალხმა არის მივიწყებული კონდათ და ჩვენ აქ ალილოს ესე ვასრულებდით 93 წლიდან აი ვიდრე დღემდე ეს როს არც თბილისში იყო, არც ადარიო საქართველოში და ჩემი მეუღლე არის წარმოშობით კახეთიდან, ია ჩემის კახელი ქალბატონ, ერთი სოფლიდან, ახალ სოფლიდან და ჩემ მეუღლე მითხრა რომ იქნება კარგი იქნება ეს ტრადიცია აღვადგინოთ. და ახლა ჩემს უნდა მეუღებელი იყოს, შეუძლებელი იყო მეთქეს როგორ შეიძლება მოხერხდეს კონდა. მან ამიხსნა ესე იგი რომ აი ჩემს ბავშვობაში სოფლში აი ესეთი აი ეს ხდებოდა და გაიხსენა ეს სიტყვა და დავაგვიდრეთ ესე იგი მას დავუჭირეთ და დავაგვიდრეთ პირველი ალილო თქვენ პირველი ალილო ესე იგი თქვენ წარმოთ მაშინ არ იცოდა ხალხმა და აი ეს დარდებოდა სადაც ანონიმური იყო ესეთ იმისე არ იყო როცა ეს ეკლესია გაიხსნა ანონიმური იყო დაფარული იყო იმიტომ რომ ამის გახმოვება არ ხდებოდა ასე და ანუ ეს ყველაფერი ხდება იგივე იყო ესე იგი ლიტანიობა აღდგომის ღამეს აი ამის ორ ქუჩას გარშემო უვლედით წმინდა გიორგობას გაზაფხულის და შემოდგომის გიორგებას ასევე გარშემო ორ ქუჩას უვლედით. ზარების რეგვით, ამაჩემის ზარების რეგავ და ხატებით მედიოდით, ბრევლი მოგდებდა, გამოდით და ასე შემდეგ და ეს იმდა თუ უცხო იყო ხალხისთვის და დღეს ვინც მრევლია სამოცელოში, მაშინ ესე გიყურდათ და შეიძლება გიყურებდნენ, თუ ახდებოდა და ეს ხალხი ასაკეთებს. რა გარშემო და რა ხდება, ეს უცხო იყო ხალხისთვის. და ცოტა ისე გიყურება სხვათა შორის, რაღაცა განსაკუთრებული ხალხი ვიყავი ჩვენ და მათაც მეუღებელი იყო ერთმა. შემდგომში ეს ხალხი ვინც ასე გიყურებდა, დღეს მრევლია. ესაც ეკლესიურია. ასეთი პერიოდი გავიარე ჩვენ. ხო საინტერესოა, როცა ესე იგი ვახტანგ გორგასლის ეკლესია იხსნება და ზარზეიმია, მოგზანდება პატრიარქი, მოგზანდება სტუმრები, სამდლოება, საერთოდ და იხსნება ზარზეიმით, მაგრამ ეს მანამდე ამოქმედა ესე იგი, გაიხსნა და დადგა წირველოსო და ეს არის ასე თქვა დაფარული. პატრიარქი აქ იდგა, უდესაც შემოვრძა და დაათვალიერა ეს ადგილი, სამოსავი ადგილი. შემოში მოგზანდება და აი აქ დგება და აგვესაუბრება. ეს არის მამაჩემის სანახშირე ოთახი. აქ ნახშირს აკეთებდა. არ იმ დროისათვის ჯერ ნახშირს გაკეთება არ ქნა დაწყებული. ეგ ცნობილი ისტორიაა, მაგრამ ჩვენი მაყურებლისთვის შეიძლება არ იყოს. პატრიარქი, პატრიარქი ამ შენობას უყურებს. ახალი აშენებული ქონდა. აქ რა საგეძებო ალექსანდრეობა. რაღაცის გაკეთება დაიწყო და ვერ დაამთავრებოდა. არაუშავს დაამთავრებდა, გააკეთებოდა. ყველაფერი ესე წარიმართ, რომ მალევე დაამთავრა, საფურები გააკეთა და დაიწყო ნახშირს კეთება. ისე რა უნდა გააკეთებინ არ ისოდა. პატრიარქმა საგბესაც გააკეთებოდა. ეს იყო მისი სანაშრომი. სიონის თავმჯდომარე იყო ქალბატონი მარიამი ასეთი ადრე. დიახ, დიახ. და ას გარდაცვლილი ღმერთმა აცხონოს აღიგვეცა მონაზვნად და როდესაც წავრდანდა უწმინდესი აქედან მივიდა სიონში, მისულა ქალბატონ მარიამ თვითქია. მარიამო, ერთი რა კარგი დამოა. მიდი და შენს მოვენახული, ესე იგი მოეწონა ეს ყველაფერი და შენს ნახე რა ლამაზი ადგილია და სადღაო. აი ესე მოიხილა კარგი დამო და ასე თქვა დარჩა. აი მამა ეს სუროსგან ჯვარი არის ესე გაკეთებული. ეს თავისით ბუნებრივად გაკეთდა თუ
Hayır, ama sporma memnuniyeti. Ama sporma memnuniyeti, çoğu sporma. Mesela, çoğu sporma, çoğu altına da koşuyla buldu, bu ne bir evi ya. Çoğu altına da koşuyla buldu, Ayız gahlat, sovyeti sahle sadat sese gibi avuzadım ama gavreyle. Amcıyar köşüp sandı bu da akmeyi vüqüt, akedzin de ertilam yak derçe çöğüta. Ekari satrap vezo çöğe samzarı bulu, ekese gülü uskadi supras, ekma dağmoz olarak vesa ubra, kristiyan obazı, titu olubu sesi tuvayı bu çöğe gezer az kansa kutra bulu da, atkomu da siyahlı yuqo, usko yuqo, ama kolapriye yok, deska olubit kakacı da bu da. Titko su usko yuqo, magar hala sayıd, bariz, ise şey modu yuqo da yuqo, kolapriye işte bu da da. Şirat modu yuqo da, mocaşı, uqardası ocağı, da erti mosla, yuqo desaz. Kavuşluyat drabiyazı, savunbari bilesi Hristiyan obazı. Da deda çemiz, kapenirliyak sahre çıkıyoruz o şey. Da. Amduros tuyma tamovi da. Da. Deda çemiz abodga. Ona gavu desa. Zoşi şe boyu tamo se sahre çıkı. Vardas yok desa. Baba Gabriel ma şeya çera xelit. Şen iqav yok. Me gavu da ve şe boyu tamo. Şen das yok debiyo. Davide baba Gabriel'i, ayım garibine kapıcandı, ayım ezer şeyi koyarız, çabuk gidiyordu. Davide ise ki şeye boyutana, tavizli çabuksuna, top gider, sarıçı şeye boyutana, da ise ki suyu gada yok. Çabuk sizde o suyuma gada yok, ise ki de. Baba Gabriel'i de yerde söyle bunu. Oysa şeye boyutana, garim yok bura. Suyuma ise çabuk dedi. Suyuma sasar oldu. Suyuma da hiç o. Ses gade, suyuma Gabriel'i, çabuksa sarıçı. Şemovitan da sevgisi. Tamam ben de tatsı mevcim ama tüken Mama Gavriel'ma gitsi nasar ve tüküller. Mama Gavriel'ma diyor, gitsi nasar ve tüküller. Şöyle bahsede etkisi sabat. Atkı gitsi nasar ve tüküller bayı bu maskondan bir sunarı da. Ara martı mesar tut. Beğiz çöğetler de, beğiz gitsi nasar ve tüküller de. İmdur oysa duyuz, her şey bu sensasyon bu. Kavdur otemiz kumara. Ocağız, ertelti zelo şolot mesegi davat gebudi, amsayık mesiyo kızaz kalp gebudi, mozuları. Sabazı sartat pekriya şeyle budi, magra. Uhtiz gange budi diya da, mama Gabriel ma, es iso da. Nisma sulma es iso da, manga çürüte da. Bresac gabrzan da, amkare bedne, vacile bituge. Şeşir da, amkare ta şeşir da. Da. Faktör bat avu şudobet, avu şudobet. Materyalda ki de. Tuka nargam oku diyor tabi itkara. Akı kavu tu ayak avu şudobet, mara mobrum da. Ayak videki zımsat. Me, çemiş şomuna vede, mama gabre diga sarıda, me muna ba. Çem şomluyor su itkara. Es su mokle kanşı, su male. Devli gakte ba, mozvali gamo. Es su mutlu nasıl bir tuğle ba. Ну что, мы сина откуда мы вас все мивирет, мы вот там вот Васия Мунамит, вот если бы у нас вара пили, магра, и мы смотрели, в Кисан Лобит, на отла, если сейчас есть вала, как ты вот, и им прида, вала пили, да, вали в Охзе, мы уже составили вообще, семинары вообще. Если у нас это на сарабат вала, да, да. Вы сейчас помочь, мы сион из Тазарича на Атеор, да, у Варда вас там, Мисула, мы веду, да, Et oluyor sevgili, sabah da çeten, savşı, et hep o diyor da, et sevgili, hak lotsu olup da, hak lotsu olup da, lotsu olup da, asırı mesut sesi bu sasını oraya at geliyor. Şimdi üstü onları yiyor. Sayıları su, bir ola drogur gayetan et, beri gabri geldi. Esas, çalga teyme asırı tukat, sayıları su, ne oluyorlar. Otkutsi, celi esim aksos, anotumuz da ertiye. Sayro çoğru bir çoğru. Gav edet. Ve de az kardasıyla çaymışsızı. Ubanşı gav edet aset kod. İlk şey yoktu da şeyim tıkıyor. Şeyim tıkıyor bir tekla almadı bana. Şeyim tıkıyor bir tarih kutu isne bana. Ve de hatıka burada ama gavrı da uçuyor ki çoğun etmiş. Ve sayro tut, rom gitrat. Ben maşı bir nakip rivat okudaylı. Şeyim o söyle. Ayol bir umar tesa çağır besi. Mego bari şey yok da, promosa çağır da ise ki esma mama Gabriel, bir çam oyu bana. Da mas mevki itki, to bir nalese skatsi betki. Da, sayıda muhtat.
მამით ესე იგი რომ ეს თუბარია მე ჩამოვიყალიბა ხა შენ მე მიხედეო და თვითონ წავიდა ესე გადაობა რა მე ფაქტიურად საოცარი იყო ესე იგი ის კაცი დღესაც არ არის ეკლესიორი არა მოწმუნე და როგორ ჩამოვიყალა ხო საინტერესო უფრო მეენება მოიყალა ესე იგი მე გამიყონა სახლიდან ესე ერთმანეთ შევახვდა რა თვითონ წავიდა და ჩვენ ესე იგი დავიტოვა ნოა გაბრიელი ჩვენ შორის შეადგა საუბარი და ერემე დააპატეშე სააში როგორ ძანებულიყო და როგორ აღმოჩნდა მასაც ჰქონდა სურვილი ესე იგი რომ მე მიმეწვია სააში როცა ეს განცხადა ორივე ცნება მან ჩათვალა ეს ღვთისნება და ესე იგი წამოვიდა დედის სიხარულით ეს იყო გიორგობის თვე შემოდგომის გიორგო დახლოვდებოდა თუმცა ეკლესიური კუთხით გიორგო ბარაკოშვილს არ ეცოდეთ და არც არავინ მაგრამ გიორგობის თვე ვიცოდეთ იმიტომ რომ ჩვენ სამოსავში ვიზდებოდა და ჩემს სოფელში იქარი წმინდაგობის ამოცავი და ეს ვიცოდეთ მაგრამ აი ესე ვთქვათ ეს რაღაცა მე ეს კუთხით ხალხური კუთხით ასე ვთქვათ იქ საკლავში მიყო სანთლიოს და ამათ საკლავი ახლა სადენ და ფისაც უკვე შემოდი მაგრამ აი ეკლესიური კუთხით ეს ათქო უცხო იყო ჩვენთვის რა და ეს კაცი მომბრძანდება ღვთის კაცი ასე დავარქვით ჩვენ და სახელიც მაშინ გავიგეთ მესინ 90-ე ფსალმონ დაგვიტოვა დაგვაწერინა დაგვიტოვა და აგროცა მაგურთა და ასე ღვთის განგები შევხდეთ ამ შემთხვევით არ ხდება და ფალმა შევახეთ რა უფრო ფართო მასშტაბით ქონდა ახლა ცოტა შეცნობული რომელიც არის მაგრამ ეს არის ამოცავი კუთხე დევატული ჩვენი და ეს ოთახი იყო ჩემი შობლების ოთახი აი მათი საძინებელი იყო აფეზინად აქ ამაჩემს ეზინა აქ დედაჩემს ეს მათი საწოლი იყო და აქ უნდა სამოცავი მამო რამდენიმე სიტყვით მინდა თქვენი ოჯახის შესახებ მოგვითხროთ. თქვენი მეუღლე, შვილები, შვილი, შვილები. ყავს მეუღლე, ყავს სამი შვილი. უფროსი ვაჟიშვილი გახლავთ. ახალი დაქორწინებულია, ძალი შემოვიდა ოჯახში. ასევე ორი ქალიშვილი, ორივე გათხოვილია. მათ შვილები ყავთ, ორი შვილი შეგვიყავს. ახლა ამჟამად ოჯახში ვართ მე, ჩემი ძმა, ბაიოშვილი და მისი მეუღლე ჩვენი ძალი. შესანიშნავი ადამიანი. ნელია მეუღლეობა მოძღვრის. კი. ძალიან. აი, სიძნელე რაში გამოიხატება? აი, სიმორჩილება უნდა კონდეს ალბათ. ძალიან. ოდაშოლეს შეიძლება თქვას, დიდია პასუხისგებლობა. თქვას. აზრეცოლობა ადვილი არ არის, მას კარგად ესმის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს მისი თავდაბლობა შესანიშნავად ართმევსავს ესე იგი. ოდლის სოლობას, აფოდიობას. მიუხედავად ამოდა პრესა. მასა გასნობრებული კარგად. მამა გაბრიელის მოსვლა კარგად ახსოვს. აი, მამა გაბრიელის მოსვლასთან დაკავშირებით თუ შეიძლება ერთი ორი სიტყვა. აი თქვენზე რა შეიძლება დატოვა? ძალიან დიდი სხვათა შორის. მეც ერთ-ერთი მომსწრე ვარ, მოწმე ვარ მისი სასწაულების. ამა გაბრიელმა მინდა შევახსენო ჩემ მეუღლეს. ასწავლა ბორშის კეთება, შეიძლება ასე ითქვას. აი რაზგულიოს ხო ზიო? ნიო. შესანიშნავად თაგეთებს, კერძებს. და როგორც მაშინ ახალი ძალი იყო. არის და კარგად არისოდა. ბორშის კეთება უშუალოდ. და შესაძლოა მიესწრო მამა გაბრიელი. ბორში გავაკეთეთ. ბორშიც ქონდა. სუპრასტა. და მამა გაბრიელმა ხაზი გაუსვა რომ ესე იგი ზეთი ნაკლები აქვს ბორის და ჩემ მეუღლეს უთხრა შე ზუნწო რატო დააკელი ზეთია და დღესაც ახსოვს მისი ნათქვამი და დღეს ბორს აკეთებს და ზეთსაც განსაკუთრებულ რაღაც დიდი დოზი უკეთებს იმას ალბათ მეტი ვიდრე საჭიროა და გამოდის უნიკალური და მას ისე ძალიან ხშირად და ესე იგი მისი ნასწავლი მამასალო ბორშის კეთება ესე იგი ესე ხოლმე და არა მარტო ესე თქვა ბევრი გასახსენებელი ანა გაბრიელთან დაკავშირებით ძალიან მეორე. თქვენ შემოხედით მოძღვრის ოჯახში. როგორც რძლები. ძალიან უყვარხართ мама გიორგის და უნდა ვთქვათ რომ თელ სუბანს უყვარხართ თქვენ. იმიტომ რომ ამ ოჯახის რძლები ვბრძანდებით.
ადვილია ამ ასეთ ოჯახში ცხოვრება? თუ მეტი პასუხისმგებლობა. Რა თქმა უნდა, მეტი პასუხისმგებლობაა და ჩვენ შეძლებს დაგვარად ვეკიდებით, როგორც შეგვიძლია. Თქვენ ერთი ორი სიტყვა გითხარით შეძლო. Ძალიან ბედნიერება რომ ასეთ ოჯახში მოხვდით. ძალიან მიხარი. Мама, როგორ შეხვდით შობას? Რა თქმა უნდა, ხო ქრისტიანულად შეხვდებოდით, მაგრამ რაიმე განსაკუთრებული ხომ არ მომხდარა. Ქვენ ოჯახთან იმდენი სასწაულებია დაკავშირებული, რომ ესე სულ რაღაც სიახლეს ელოდება ქალაქი თქვენი ოჯახიდან. Რაში გამოიხატება, როგორც ახლა მოზრუის ოჯახი. ტრადიციულად მეთოდეს ბოლო პერიოდში პატრიარქი გადაგებს, რომ ყველას ოჯახში შობის ამეს უნდა ეძგეს ანთელი და მაცხოვარი უნდა შეუძანდეს და ჩვენს გულებში ასევე და ჩვენ ამას საქმეოდან ტრადიციას ვასრულებთ. Ჩვენი შეხვედრა ასეთია. Განწყობა საეკლესიო განწყობა არის და ყოველთვის ეს წესია ამისტერით წირვაზე ვდგავა. Ოჯახის შესაბამისად ესრება წირვას, ეზიარებით, მოცეთხვდებით რა თქმა უნდა და ესეთი ამაღლებული სულით. Ასე ამ განწყობით. Ასე ხდებით შობას, იმიტომ ეს დიდი მოვლენა არის. Მე ვფიქრობ ალბათ გამორჩეულად ვიდრე ეს ადამიანი მოსკვის ოჯახს მეტი გამორჩეულობა მარტო სამხრივ რაღაც ხაზგას მიდებეთებულის რომ მოსკვის ოჯახი აი ესე ხდება და ეს იყოს ნიუში ასევე და მაგალითი სვებისთვის აი ესე ცდილობთ ასე შეხვდეთ ხვდით უფრო საფერდა ქრისტიანი უფრო საუბრით დაბლუს მამა მინდა აღნიშნო თემა ყურებლებთან რომ თქვენ უცნედესმა და უნეტარესმა გორგასლობას დაგაჯილდოვათ მიტრე სტარების უფლებით. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ მაღალ ჯილდოს. Ალბათ. Და ბოლოს დაგუცეთ თქვენი რეული და თქვენი ეს. Მე ისეთ რამე დაგითხრათ, მისმა უცნედესმა ზუსტად ერთი თვის წინ მოხდა ეს, როდესაც ის მოგზანდა გორგასლობას და მომცემი ეს ხარისხი ამეყარა ხარისხში მაგრამ შეგვიძლია ეს არის მნიშვნელოვანი ისეთ ყველაზე სასიხარულო ფაქტი იყო ის და ასევე შეხვედრას და ამერიკას ამასთან დაკავშირებით რომ უცნობიესმა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ეს უბრალოდ რაზეც დღეს შევიფიქრეთ ასას ვლაპარაკოთ აი ამ სამლოცველოს კიდევ ქადაგების ეს იგი წარმოაჩენ და ეს შობლები მოიხსენია ყარით იქან მოხსენებული აი სულ შეიძლება განსაკუთრებული ჯილდო შეიძლება ეთქვას იმიტომ რომ შე ვლაპარაკოთ რამდენიმე წუთია და ხსნით ამ ყველა სიტუაციას და პატრიარქმა ერთი წინადადება წარმოსკა ყველაფერი გაშიფრულიყო და ყველაფერი აღსნილიყო ფაქტებად ესე იგი მისი ძალის სიტუაციაა და მისი მაგრი და ეს იმ ყველაზე ჩემთვის მნიშვნელოვანი და ასასკვერნი მიულოცათ ამ ჯილდოს მადლობა სათქმა უნდა ერთად ამისათვის მეფო დაგვოცოს მე მოგახსენებთ რომ პირველად დაიწყო წირვა მოცვა გურგიძეების ოჯახში და მისი შვილი მათი შვილი ალექსის შვილი დედაოზი გიორგი გურგიძე დღეს დაჯილდოებულია მიტრის სტარების უფლებით აქსიოს აქსიოს ჩვენი ჯილდო იქნება ის რომ უფალთან ახლოს იყოთ. უფალთან იყოთ ასე თქვა, აკლემბირებოთ. ჩვენი ცხოვრების წესით, აკლემბირ გამოდიოდნენ. მე მინდა სულას მეულოცა. შობა დამდეგი ახალი წელი, შობის დღეებია ისე და ზრდება, შეიძლება ეს თვე არის შობას ეგოთუნის და რა შეიძლება უნაზე სათე უბრალესი რა შეიძლება მოდელმა მოზღარმა უსულოს ეს არის სულიერება ამაღლება ესე იგი სულიერად ამაღლება უფალთან დაახლოება მაგრამ
Kupaltan daha kova, git kova ben. O kadar şeyler muhtemiz. Atkın o nefes, ne bebe tesege, tabi sorup da es. Ne o da zeyir. Nereye nasıl sorup diyor. Oysa ki, koy ol adam ya, Suisas Hristiyan'ı kıya, Aram Mardosa, bir Aram Esaf, bir Tümdar Hristiyan'ı. Oysa ki, daha esmez, Hristiyan sene bebe. Doğru, Basile dedi, Amos. Hristiyan'ı ben kıya, sakın olma sakın, mesela ki sus bağı çöğün. Ama satın aldı bu, mesela. Ama da çöğün esit, bu da sakın, bu böyle olsa, satın kod, ay sorret, ankutlet, desa olur, bitme var ya buluyor. Daha göz sasın, desim sene bebe, meyan noksuz, oğlu Hristiyan'ı da. Bu palma daha göz. Çöğün yeri, çöğün. Rusa ölümüş oldu, ezgalar seyir matet olabı, seyir, oğlu Hristiyan'ı. Çöğün bir adres kutu tatmanıdı. Ve dört masaya oturan da bulsun, dedim abla, oradan ne bilsiniz? Biraz ete, gelirsin abla. Zir pasat eleme kuralı bu samçukar uçanı gelirsen üzdürü hiç uğrayla, dedisi var ulit, petkoyuit. Mama Georgi Socaks, babu al kutşabat hem de, tabula sütü var ulit. Ertman da bulsun, ertman da bulsun, ertman da bulsun. Soooo!